გამოიცხა და გაზის პოლიტიკური ფასი თავისუფლების ფასი 230 დოლარი ერთ კუბურ მეტრზე, თუმცა შემდეგ როგორც ჩანს მიხვდნენ რომ ზედმეტად ორიგინალური იყო რეგიონში განსხვავებული ფასი უკრაინისთვის მაგალითად 130 დოლარი, სომხეთისთვის 100 დოლარი მხოლოდ, ზოგიერთი ევროკავშირის წევრი ქვეყნისთვის 250 დოლარზე ნაკლები და საქართველოს 230 დოლარი 1000 კუბომეტრისთვის უფრო სწორად ზედმეტად ასე ვთქვათ კაფიო მესიჯი იყო რომ ეს სწორედ პოლიტიკური ფასია და არა სხვა რამე.